Kilogrami rusmani, ori shakuchi, erti patara meore didi, tabashidis pitskish, patelidan, otri nazrisheri. Shen sekhtan qvelaze akhlos. Bau markete. Chventan ertad remonti martelia. Universaluri სამედიცინო ცენტრი, იგივე ონკოლოგიური კლინიკა, ლისის ტბაზე გთავაზობთ 10%-იან ფასდაკლებას ექიმის სპეციალისტების კონსულტაციებზე, დიაგნოსტიკურ კვლევებსა და მანიპულაციებზე, კომპიუტერული ტომოგრაფია, რენტგენი, ექოსკოპია, ლაბორატორია, მორფოლოგიური კვლევა მინიმალურ დროში, სიმსივნური მარკერების განსაზღვრა სისხლში. Მიმართვის ფორმის ასაღებად მიმართეთ თქვენი მუნიციპალიტეტის ქალთა ოთახებს. Კლინიკაში ასევე ფუნქციონირებს გადაუდებელი სამედიცინო დახმარების, ამბულატორიული, ქირურგიული, პალიატიური, სხიური და ქიმიოთერაპიის განყოფილებები. Ჩვენ გამოვირჩევით პროფესიონალიზმით, მრავალწლიანი გამოცდილებით, ультраთანამედროვე აპარატურით და ხელმისაწვდომი ფასებით. Გვანდეთ თქვენი ჯანმრთელობა. Დაგვიკავშირდით 0-32-214-44-44. Grandiozuli akciebis seria ganakhlebul balneologiul kurortchi. Revolutsiuri lazeruli apelatsiis aparati. Soprano Platinum 3 tehnologii ert manipulashi. Aqua aerobika, yoga, fitnessi, deluxe sauna da dakhruli auze. Kholo dak bunebrevi gogirdovani mineraluri abazanebis. Samkurnalo talakhis parafinis aplikatsiebit, fizioterapiuli procedurebit, tsqalkhvesha masajebit da kvalifitsiuri samedicino personalis momsakhurebit inkurneba mteli rigi daavadebebi, artriti, poliartriti, motekhilobebi da posttraumuli mdgomareoba. Კუჭნაძლავის დაავადებები, გასტრიტი, 12-კოჯა ნაძლავის სკული, ხოლეცესტიტი, ცენტრალური ნერვული სისტემის დაავადებები, ნევროზი, ნევროსტენია, გინეკოლოგიური დაავადებები, პერიფერიული ნერვული სისტემის დაავადებები, ნევრიტი, იშიაზი, ხერხემლის ოსტეოხონდროზი, უროლოგიური დაავადებები და პროსტატიტი, ცისტიტი, ურეტრიტი, ნიუთერებათა ცვლის დაავადებები, სიმსუქნე, შაქრიანი დიაბეტი, ჩიყვი, ქულსის დაცვა დაავადებები, ხელყურის დაავადებები, ჰაიმორიტი და ლარინგიტი, კანის დაავადებები, ფსორიაზი, ეგზემა. Tbilisi-ის ცნობილი ბალნეოლოგიური კურორტი დედაქალაქის ცენტრში, მის უძველეს უბანშია განთავსებული. მისამართი: აბანოთუბანი, თბილისი, გორგასლის ქუჩა ნომერი 9. Ტელეფონი: 32-2-43-90-90. Gatboba da tsxeli tsqlis sistema Boshisagan. Garantia 3 tseli. Ganvadeba 0%. Kompaniya Kebuli Klimati. Dagvikavshirdit 24-04-04. Მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგარეშე შეხვდომა გაიმართა. დღის წესრიგით 9 საკითხი განიხილეს. დეპუტატებმა კენჭი უყარეს მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიისა და საშტატო ნუსხის საჯარო მოსამსახურეთა თანამდებობრივი სარგოს ოდენობის განსაზღვრას, ასევე საკრებულოს თანამდებობის პირთა და აპარატის საჯარო მოსამსახურეთა თანამდებობის რანგირებისა და სარგოს დამტკიცებას. Საკრებულოს ხდომაზე განიხილეს მარნეულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე რეგისტრირებული სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ფართობების დამუშავების შესახებ პროგრამის განხორციელება. Депутатებმა მხარი დაუჭირეს მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის ინიციატივას, რომელიც მცირეწლოვანი ბავშვის მკურნალობისთვის ერჯერად დახმარებას ითვალისწინებდა. Რასაკითხები განიხილეს რიგარეშეს ხდომაზე, რამდენით განისაზღვრა საჯარო მოხელის თანამდებობრივი სარგო და როგორ რეგულირდება კანონით აღნიშნული საკითხი ყოველივე ამის შესახებ დეტალურად მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს აპარატის უფროსი ისაუბრებს.
ყველაზე მნიშვნელოვანი ამ 9 საკითხიდან რა იყო ის რომ მოგეხსენებათ თქვენ მარნეულის მუნიციპალიტეტს უკვე რამდენიმე წელია გადმოცემული აქვს საკუთრებაში ნუ მიმსარგებლობაში ტრაქტორები რომლებიც უნდა გამოიყენონ საგაზაფხულო ხვნათესვისათვის და აი უმოქმედოდ იდგა ამდენი წელი ეს ტრაქტორი ახლა ამ საკრებულოზე შემოტანილი იქნა მერიიდან წერილი და დამტკიცდა წესი თუ როგორ იქნება ამ ასე იგი ტექნიკის გამოყენება და მიღებული იქნა გადაწყვეტილება რომ ტექნიკის სარგებლობის უფლება ექნება მარნეულის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებულ იმ სოციალურად დაუცველებს რომლებსაც აქვს სარეიტინგო ქულა 100.000-მდე და არა მარტო საკუთრებაში აქვს სასოფლო სამეურნეო მიწები არამედ სარგებლობაშიც თუ კი აქვს ამ შემთხვევაშიც მათ შეეძლებათ უფასოდ ისარგებლონ აღნიშნული ტექნიკით და ამისათვის გამოყოფილი იქნება მარნეულის მუნიციპალიტეტიდან შესაბამისი წვავის ოდენობა. Ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, გარდა ამისა, საკითხი შეეხო ასევე მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიასა და საკრებულოში, ასე იგი სახელფასო განაკვეთების საშტატო რიცხოვნობის დადგენის რანგირებისა და სახელფასო განაკვეთების დადგენას. Ეს გამოწვეულია იმით, რომ თქვენ იცით, უკვე 2018 წლის 1 იანვრიდან ძალაში შევიდა საქართველოს კანონი საჯარო სამსახურში, ასე იგი შრომის ანაზღაურების მოწესრიგების შესახებ და ჩვენ იმ კატეგორიებით რომლებიც მინიჭებული გვაქვს კანონით და იცით რომ მარნეულის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა 100.000-ზე მეტია და ასევე ელექტრონული ბრუნვით შემოსული ჩვენთან განცხადებები და წერილები 2017 წლის მონაცემებით 30.000-მდეა რაც ძალიან დიდი მოცულობაა და ალბათ ძალიან იშვიათია მუნიციპალიტეტი რომელსაც ასეთი ბრუნვა კონდეს წერილების და განცხადების აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით ყველაზე ოპტიმალური ძალიან დიდი ხანი მიმდინარეობდა მსჯელობა, შეჯერება და გადავხედეთ სხვა გადაიხედა სხვა მუნიციპალიტეტების შესაბამისად სახელფასო განაკვეთებით და ყველაზე ოპტიმალური გადაწყვეტილება იქნა მიღებული და მუნიციპალიტეტის მერიასა და საკრებულოში საჯარო მოხელეებს გაეზარდათ ხელფასი. Ასევე პროცენტულად არ მომხდარა ეს დანამატი, შესაბამისად არის რანგირებები, თქვენ იცით საჯარო სამსახურში და პროცენტულად ვერანაირად ვერ მოხდება, ეს არის რანგირებების მიხედვით მიღებული გადაწყვეტილებები, რომელიც გამოქვეყნდება, აიტვირთება და გამოქვეყნდება, ასევე მინდა შევეხო იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბიუჯეტის შემოსულობებისთვის ის, რომ ახალი სახეობა მოსაკრებლის დადგინდა, ეს არის ხაზოვანი ნაგებობების მოსაკრებლის დადგენა, რომელიც აქამდე მარნეულს არ ქონია, საქმე ეხება ინტერნეტ ხაზებსაც და სხვა ხაზოვან ნაგებობებს, რომლებიც განთავსებულია როგორც მიწის ქვემოთ, ასევე მიწის ზედა ჩვენი საკუთრებაში, მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებულ დაუშვათ ბოძებზე და ისინი ვალდებული იქნებიან ყველა კომპანია, რომელიც შემოვა და ამ ხაზოვანი ნაგებობით ისარგებლებს მარნეულის მუნიციპალიტეტში, ვალდებულება ექნება, რომ გადაიხადოს მოსაკრებელი, რაც ბიუჯეტისათვის დამატებითი შემოსავალია. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის ფაქტი, რომ საკრებულო მიმსჯელა მარნეულის მუნიციპალიტეტში მცხოვრები სამწლინახევრის ბავშვის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, რომელიც არის უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში ოჯახი, მას აქვს თანდაყოლილი გულის მანკი, აქვს ცერებრიალური დამბლა და ოჯახმა ამოწურა ყველა შესაძლებლობა ბავშვის სამკურნალოდ, არ დაესაჭიროება ახლა სარეაბილიტაციო კურსი, რომელიც 6 თვისიანი კურსი და მისი 2 თვის კურსის თანხას გვთხოვდნენ 1100 ლარი იყო. მოგეხსენებათ მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს კანონმდებლობით არ აქვს მინიჭებული უფლება მოსილება აღნიშნულ საკითხზე მიიღოს გადაწყვეტილება, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ სოციალურად დაუცველთა ბაზაში არ არის ეს ოჯახი, თუმცა მათ მოუხდათ თითქმის ყველაფრის გაყიდვა, რომ შვილისთვის აი ამ მდგომარეობამდე მოეყვანათ რა მდგომარეობაშიც დღეს ბავშვია, საკრებულომ როგორც გამონაკლისი იმსჯელა ამ საკითხზე და მერის ინიციატივით აღნიშნული თანხა, ეს იყო მერის პირადი
survili da fixira rom auciloblat sarezero fondidan amojaxs bavshis dasakhmareblat gaeceoda tanxa es iqo zalen kargi ketili navici da ravic misasamebelia mevtuli diakh da aseve sakitxebis shekho meris debulebebs shesatan tsvlilebebs es iqo teknikuri khasiatis tsvlileba rats samartlebrivi aktebit ganisazghura გამიხილეთ 9 საკითხი იყო, მაგრამ აქ ძირითადად ცვლილება, რაც შეტანილი იყო თანხებთან დაკავშირებით, ეს არის ბიუჯეტთან დაკავშირებით, ეს არის დამატება ბიუჯეტიდან გაიზარდა ხელფასები ჩვენი მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარეს, მუნიციპალიტეტის მერის და ასე შემდეგ, ანუ იმის ქვევით ვინც არიან დაუშვა თავმჯდომარეს მოადგილე და ასე შემდეგ. ჩვენ ევროპული საქართველო და მე ვიყავი წინააღმდეგი, ვარ წინააღმდეგი რომ ეს რომ გაიზარდა საქართველოს ამდენად გაიზარდა მარნეულის მუნიციპალიტეტში, ეს სადღაც წელიწადში გამოდის 45.600 ლარი საკრებულოს თანამშრომლებზე, ესე იგი აქ კიდე გაიზარდა მერიის თანამშრომლებზე თანხა, ერთ წელიწადში 660.000 ლარია ერთ წელიწადზე გაზრდილი თანხაზე ვსაუბრობ, რაც იყო იმაზე მეტი 660.000-ზე, ანუ საშუალოდ სადღაც თუ ავიღებთ 1 მილიონი ლარი გაიზარდა მარტო ხელფასებზე. მეც მომემატა, მე ჩვენც ზუსტად ჩვენ საკრებულოს ფრაქციის წევრებსაც და მეც როგორც ფრაქციის თავმჯდომარე, მეც მომემატა, მაგრამ იმასაც გაიგებთ როგორ და რანაირად მოხდება როცა ავიღებთ ამ თანხას. მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრი ახალგაზრდული ორგანიზაცია იუნიონის ორგანიზებით აზერბაიჯანის 1990 წლის 20 ივნის ტრაგედია გაიხსენეს. ღონისძიებას მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატები, მერიის ქალთა ოთახი და მარნეულელი მოქალაქეები დაესწრნენ. წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს 20 ნოემბერს ბაქოში დაღუპულ გმირებს. დიდ ეკრანზე ნაჩვენები იქნა ტრაგედიის ამსახველი კადრები. სკოლის მოსწავლეებმა სანთლების ფონზე 20 ივნის ტრაგედია და დაღუპული გმირები გაიხსენეს. 20 იანვარი ტკივილით სავსე დღეა. დიდი მადლობა ვინც დღევანდელ დღეს ორგანიზება გაუკეთა. ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ ეს დღე, ეს ტკივილი. ეს დღე არ უნდა განმეორდეს. ყველა მეგობრულად უნდა ვიცხოვროთ. დღევანდელი შეხვედრა მიეძღვნა 20 იანვარს. 1990 წლის 20 იანვარს ბაქოში მშვიდობიანი მოქალაქეები დაარბიეს. მე მაშინ სტუდენტი ვიყავი და ყველაფერი ჩემთვალ წინ მოხდა. გავიხსენეთ იქ დაღუპული გმირები. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ვცხოვრობთ, ჩვენ არ დაგვიწყებია ის ტკივილი. ჩვენ დღეს 20 იანვარს დაღუპული გმირები გავიხსენეთ. ასეთი მოვლენები ახალგაზრდებს ხშირად უნდა შევახსენოთ, რომ ისტორია არ განმეორდეს. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ სამშობლოშიც მსგავსი ტრაგედია მოხდა 1999 წლის 9 აპრილს. იმ დროს აზერბაიჯანის რესპუბლიკამ სამძიმრის ნიშნად საქართველოში 1 მილიონი ვარდი გამოაგზავნა. მადლობას ვუხდი იმ ადამიანებს, ვინც ამ ღონისძიების ჩატარებაში ხელი შეგვიწყო. მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში მრგვალი მაგიდა გაიმართა თემაზე რელიგია და სახელმწიფო, რომელსაც ქვემო ქართლში არსებული რელიგიური ორგანიზაციების წარმომადგენლები, მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრები და მოსახლეობა ესწრებოდა. შეხვედრაზე მსჯელობდნენ, თუ როგორ ხდება ინტეგრაცია სხვადასხვა რელიგიურ ჯგუფებს შორის და რა პრობლემები აქვთ მათ ამ კუთხით რეგიონში. დღეს აქ წარმოდგენილნი არიან ქვემო ქართლში არსებული რელიგიური ორგანიზაციების ხელმძღვანელები და წარმომადგენლები. მოგეხსენებათ, რომ არსებობს გარკვეული ასთა სხვადასხვაობა იმის თაობაზე, თუ რამდენად სწორად ხორციელდება საქართველოში ინტეგრაციული პოლიტიკა და განსაკუთრებით როგორია ამ ინტეგრაციული პოლიტიკის რელიგიური შემადგენელი, ანუ სხვადასხვა რელიგიური ჯგუფებისთვის. გამოიკვეთა უკვე, რომ ქვემო ქართლში არსებულ მუსლიმურ რელიგიურ ორგანიზაციებს აქვს გარკვეული კითხვები და პრობლემები, რომელთა გადაჭრა აუცილებელია. რაოდენი შეხვედრის თემა არის რელიგია და სახელმწიფო? რაოდენი შეხვედრაზე ვისაუბრებთ, როგორ მოვაგოროთ ერთმანეთს შორის ურთიერთობები და როგორ მოხდა სახელმწიფოსა და რელიგიას შორის ფორმირება? იურიდიული ფორმები არსებობს, რომლებიც სწავლობს მოსახლეობის აზრებს ამ კონფლიქტზე.
Მარნეულის ჩაისახში ჟურნალისტებისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებისთვის რონდელის ფონდის ორგანიზებით და მართველობა განვითარებისთვის საქართველოში ფინანსური მხარდაჭერით სამდღიანი ტრენინგი გაიმართა. ტრენინგის მონაწილეები გაეცნენ ისეთ თემებს, როგორიცაა ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმება, ენერგეტიკის სფეროში მომსახურებითი ვაჭრობა, ელექტრონული კომერცია, ბიზნესის დაფუძნება და ოპერირება, სატრანსპორტო მომსახურება და სახელმწიფო შესყიდვები. ტრენინგის მონაწილეებს სერტიფიკატები გადაეცათ. დასრულდა ტრენინგი DCFTA-ის შესახებ მარნეულის ადგილობრივი მედიისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებისთვის. აღნიშნული ტრენინგი ხორციელდება რონდელის ფონდის მიერ საქართველოში USAID-ის G4G-ის დაფინანსებით და პროექტი მიზნად ისახავს საქართველოს რეგიონული მასშტაბით ადგილობრივი ჟურნალისტებისა და სამთავრობო ორგანიზაციების, ასევე სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებისთვის ზოგადად DCFTA-ის შესახებ ინფორმირება. მონაწილეებს გადაეცათ ტრენინგის წარმატები დასრულების სერტიფიკატები. მნიშვნელოვანი ტრენინგები იყო, ძალიან მოგვეწონა, ყველა დამსწრე კმაყოფილია და ვთვლი, რომ აუცილებლად გამოვიყენებ ჩემს სპეციალობაში, ჩემს კარიერაში აუცილებლად გამოვიყენებ თემებს, რომელიც ამ ტრენინგების განმავლობაში განვიხილეთ 3 დღის განმავლობაში.